Eterșia Curier, Sam Sadzea, Halam Bebs, Tamar Urușadze, Gagatsoft. Pe mitiri spacti boldinși, Kmarma, Solicivi, era ritmocla, Vitare Bizgan, Muhtoșa, de Gașule, Bisnț, Telu, Bisas, Dazie, Nebami, Roșulmac. Muhtari și Ndeg, Mama, Kacmatui, Dazie, Nebami, Ren, Androistus, Sava, Muhtoșa, Gadaconili, Misim, Gomare, Obam, Zimia. Vano Gavașelia, Curier, Eterșia, Vano Rasa, Halde, Bamotivat. Tiaham Sazare Lidana Shaulis motivat Sahel de Baojahuri conflicte, curier Magar, Kuyarom Gardatul, Aris Uddate, Kusmeticles, Ahagazrda, Kali, Is Sasikudil, Sakutarma, Meuglem, Kaimeta, Rogorzabio, Bruebi, Curier, Suhobian, Mamakazi, Sakartoloshi, Arshovda, Isamushaut, Sazval Garitim Kopevoda, Holo, Sakartoloshi, Ramdeni Medris, Cinda Brunda, conflicte Ojahi, Guyan, Ramita, Itzhora, Drosat, Mamakazma, Samzare, Ulos, Danit, Sakutar, Sols, Miak, Amravlo biti trioba schaulis schadaswa areshi trioba biki agmochda sasikudilo sastrapo dakhmarebis mosvamde kali sakhshi gardaitsvala amastan ertad kidev erti dazaralebuli qvas dagtrilia 15 tslis gogona mokulis shvili romelits tsdilobda mamisgan daetsva deda am konfliktis momentshi gogonam trioba gogonas trioba mama miaqena barzaqis areshi gogona gadaiqones klinikashi kholo tumsa is maleve gatseres Sau că trebuie marma soli tânit dacă. Da gata. Și unde s-a văzut dacă? Aruți. Da tavați? Tavați mi-ți e Tu gagi tu ai nici să te tam. Ei bici. Să te. Cauți a tu aruți. Aruți. Așa e așa să aruți. Tâne bai ești tu sucan Mocla, Dani, tauda, mere, caligamai, tauda. Sunt ciudat copil, sunt roboșel. De grad spici, am fost mama ta, mi-am fost calem. Pașul țară se face. Zogi de axare, zogi de axare. E cum a dedat să mă mai smara. Magis, cum are, și la ruset și cu hal. Acala când am uitat să vezi. Complicat, dar așa e cum a dat. Arvi, ce vei arvi, ca pe mocta, da, Soli romocla e zvici, hmauri argamigia, da, araperi argamigia. Complicturi o jachi, ho. Araperi arvici. Imitor uzdot hesati, sur, ta suli, ho, izbici, ruseci, da, arvici. Halicia musuli, ho. Ehla, halicia musuli. Mașam de grad, aha, gazrdam, am acat smam, meu, glesa, sicudilot, gaimeta, sada, tutum, coroba, mih, ena, danit, bravo, biticiroba, mucli, sada, gumkerdis, areși, iskada, ihones, clinica, și, arceba, amdroi, stui, reanimacia, și, echimis, canshada, bitkimis, simt gomare, oba, criticul, adem zimia. Aveniciroba, bravo, biticiroba, vios, mucli, mucelze, aseve, gumkerze. Și am avut liceul pe care l-am avut, operațiile în funcție de am jamat, în copii am avut animații în funcție de bani. Și l-am avut scăsiat din amul din care, ca a gata, civil era vit, astri era vit, mi-a nevoit ce lucru. Cardatul este cadarii Andrei Stui Samharaul, este eronul biuroșii, a gata să-i bun mas expertiza. Utar deba, gamuzeba, kidat rebulia, urimuhlit, ertigulis, mops, ojahist, euris, kanzrah, kovas, holo, meure, ojahist, euris, kanzrah, tazianebas. Madloba bumsidan vanu gavașeli saubrubda. America și cartoli mocles, Brooklyn și ormuze samtis, mamuga, uloșus, sakutar, sahtan, chubis, rozdana, dartres, ejumitaneli sakatolos mocalake, Gheorghe Hajalia. Americul presis informații, mama ca se vime gobrebirne. Tutkul ale bizgans hadabi, da, pe dispire bizros, si ni alcoholul zemok mede biscoșim opevodne. Ormuze samtis, cartos megobar, matut medic riloba, samzare uluzdani, tutkul ale bizos în mirena. Fizicul ad gaustor de da, șem trois ad gilden minimal. Ulcia mis male vedea gala, șem trois hra september. Mihane Bundazie ne-a văzut mama cu acoloșului uricul rișen de gardaițom. Olțe n-a nășeau lismutul sarbos.
Germaniaში ქართველი ქალის ჯგუფური გაუპატიურების საქმეზე გამოძიებამ ახალი გარემოებები დაადგინა. Საქმე სასამართლოში გადაიგზავნა. 27 წლის ქართველი ჯგუფურად მეუღლის თვალწინ გაუპატიურეს. Სასტიკად არის ნაცემი ქმარი. Შემთხვევა ივნისში მოხდა, თუმცა დეტალები ამდრომდე უცნობი იყო. Ქართულ წყულზე თავდასხმისთვის დაკავებულია სამი პირი, ისინი სომალიდან და გვინეიდან არიან. Აქვთ ნასამართლობა წარსულში თავდასხმისა და ნარკოტიკებით ვაჭრობისთვის. Ნარკორეალიზატორები წამას სწორედ სკვერში ყიდნენ, სადაც დანაშაული ჩაიდინეს. Minda daurzumde rom criminale bi rom lebit poliția uke da gava satana dod daisce biangok situație bi are ert raion și rodesat halchit aus datulat agar grzunops. Magram Gheorlicis parc i-am jamat quelaze problemuri, boluț lepsi am parc și danașaule bi are ert halmuhta da halchit dit hans cuceau datuals. Miamas agar daușe, guinda situația controlis cueș moexes. Esnișnaus poliții zdana opebis dama debas video tehnologii zgamu reneba, gan sa putrebit parc și șesasul al zonepsi. Meore pronti gaxna aliuma da damtavra, ragats mainc vistalot mezoblebis ganatsxadebs Gubas Sanikidze. Opozitsioneri deputati ert-ertii telekompaniis eterši Azerbaijanis magalitze meore frontan dakavširebit saobrobs da ambobs rom sakartveloši Abkhazetis da Tskhinvalis khsenoba terorizma da radikalizma itleba. Meore pronti undat, ha? Meore pronti gaxna aliuma da damtavra. Damtavra, ragatsa mainc vistalot, chveni mezoblebi aria. Ექვსი წლის ასაკიდან ბავშვების გაზდა დაიწყეს აზერბაიჯანელებმა სკოლაში. Აქ აფხაზეთის და ცხინვალის ხსენება ტერორიზმად ითვლება და რადიკალიზმად. Რამდენი წელი აღარ გვიხსენებია და მარტო იმ მიტინგზე ახსენეს ჩვენმა ახალგაზრდებმა სოხუმი და ცხინვალი. Და რა არ დააბრალეთ? Დიდი პრეცედენტი მოხდა. Ტერიტორიული მთლიანობა აღიდგინა ჩვენმა მეზობელმა და მეგობარმა ქვეყანამ. Ubasanikit izganchadeba pirdapir sheitsavs moçodebas omis scenarisken, asetia martvali gundis shepaseba. Kartul otsnebashi ambobe rom am scenars khelisupleba ar ganikhlobs da mas arts kveqnis partnyorebi ar uchen mkhars. Opozitsiis natsili Ubasanikidzes akritikebs, natsili ki mis pozitsias iziarebs. Shota Palavandishvilma moismina shepasebebis kuriers uerteba, shota rogoria gamokhmaurobebi Ubasanikidzes am ganchadebaze. Naționalul მოძრაობის სიდ, parlamentul მოხვედრილი პოლიტიკოსის განცხადებას, არაერთგვაროვანი გამოხმაურება მოჰყვა. Ოპოზიციურ სპექტრში, მაგალითად, თავად ნაცმოძრაობაში ამბობენ, რომ ეს პოზიცია არ გამოხატავს პარტიის შეხედულებას, რაც შეეხება სტრატეგია აღმაშენებელს მათი ლიდერის განმარტებით. Უტრირებულად იქნა აღქმული გუბასანიკიძის განცხადება და მას რეალურად მეორე ფრონტი არ უხსენებია, განსხვავებულია სხვა საპარლამენტო ოპოზიციური პარტიების შეხედულება, მაგალითად Girchi, განმარტავენ, რომ მსგავსი სახის მოწოდებები ართულებს სამომავლოდ რეინტეგრაციის პროცესს. Შეეშვით ამ რაღაცა ფრაზეოლოგიების გადაკეთებას, ისევე როგორც ამას აკეთებ ჩემზე, გუბაზე, ყველაზე. Რუსეთმა ფაქტობრივად წააგო მთლიანად ამიერკავკასიაში, ის დატოვებს სომხეთსაც, დატოვებს აზერბაიჯანი, დატოვებული აქ ისედაც. Ერთადერთი, სადაც მას გავლენა რჩევა, ივანიშვილის მეშვეობით არის საქართველო. Შესაბამისად, ამ გავლენასაც დავატოვებინებთ. Არავითარი მეორე ფრონტის გახსნა საქართველოს არასაჭიროებაა დღეს. Თუ ამან გამოიწვია გარკვეული კითხვის ნიშნები, ბატონი გუბაზ დააზუსტებს. Ჩვენ ქვეყანას რას ესაჭიროება დღეს და ეს არის ნაციონალური მოძრაობის პოზიცია, ეს არის სრულფასოვანი ინტეგრაცია ევროპაში. Თან დაკავშირებით ნამდვილად არ ქონია საუბარი ფრაქციის შიგნით, პარტიის შიგნით დისკუსიის შესახებ. ჩვენ ოფიციალურ პოზიციას საჯაროდ ვაცხადებთ. Საჯარო ჩვენი პოზიცია არის, რომ ჩვენი ქვეყნის ევროპული ინტეგრაციის შედეგად ძალიან ბევრი პრობლემა მოგვარდება, გარწმუნებით მშვიდობიანად. Ამეტანი დიდი პატივისცემა ბატონი გუბაზის ასეთ განცხადებებზე იმის აგება, რომ ეს რაღაც ან ოპოზიციის გეგმა იყოს, ან თუნდაც ნაციონალური მოძრაობის, მიუხედავად იმისა, რომ ბატონი გუბაზი თავს ესე აიდენტიფიცირებს თითქოს სააკაშვილის გამხმოვანებელია. Ძალიან არ დავეთანხმები ბატონ გუბაზს იმაში, რომ თითქოს ჩვენ რაღაცა მსგავსი სცენარით უნდა ვიმოძრაოთ, როგორითაც იმოძრავა აზერბაიჯანმა. Ბევრი სხვადასხვა რაღაცის გამო, თუნდაც იმიტომ, რომ სხვანაირი კონფლიქტია, საერთოდ კონტექსტი სულ სხვა. Მე მგონია, რომ აფხაზეთის ამბავით და სამაჩაბლოს ამბავით უნდა დასრულდეს მხოლოდ მშვიდობიანად.
opozițiuri spectris naționalist politicuri morigi, ilustrația romelit s-a amgerat guba sanikizi spirit gajgher, da, zetia, martoli gundi, șepa seba, cartul lucne mașii ambobenom, cartul trenda ceamo alib da meore prontisken, ghia moțo de bebi, sa cartul lucne mimart, rațaris, aset cu adrogurt politicurat, ise, adamianuri tu al sa zrisit, ara sori, da, dam upeli, cartul lucne mașii ambobenom, sa cartul de ocupație, sa apirep sunt holod, șvidobianad, abhazda, ozmeptan, tanat schorebi, zgzit, rațe, heba, zogadat, sanikizis, patos, cartul lucne mașii gan martesisit, rom, misisit, hebi, ara sori, im etnicuri umțiresobebi, aromat gen leptanat, romlevit, sa cartul oși, rogurt, somehi, romlevit, aromat gen lebis, frivise, azerbaidjanul, etnicuri, aromat lebis, friv, ara ertit schorops. Îi da pe cei ce au scris comentarii, moțodebas, omis scenariske, omit, teritoriul Sankit Hebis, gadat, voita, sacartul ăsta se crema da mufle. Deci, să vă amintesc, am scenarii care sunt pleba argani hilaus, dar și unii partneri aruceni hars, omit teritoriul Sankit Hebis, gadat, voita, șuen, democratiului, canuitarebit, economicis canuitarebit. Im dangreul hidebi zahat genit, romelis cu acau și lepda, și as abhazda ostane mukala kebda. Șeuzlept, sacartul ostane teritoriul trianul zahat genit, omit, esari șeuzlebeli, omul proca ahrmaweb, sam colapres, da, esedis holod, am holod, sacartul ostane intrul zahalebis interese. Ეს არ არის მხოლოდ გუბასანიკიძის მოსაზრება, იგი უბრალოდ უფრო კვეთრად თავის დამახასიათებელი სტილით გამოხატავს რეალურად უნდა იცოდეს ყველამ, რომ ეს არის ტრენდი რაც მოძრაობისა, კოლექტიური რაც მოძრაობისა, რითიც უნდათ რომ თავი მოაწონონ თუნდაც იმ უკრაინის ესეთი უკრაინიზაციის საქართველოს უკრაინიზაციის პოლიტიკის მომხრეებს. დაუფიქრდეთ უნდა ძალიან seriozulat, imaze, rak, saunilie, saphaze, bisatuis, tunda, schinualis, region, șimtshore, bisatuis, bisatuis, sas, atasobit, cartuelit, schorob, s-a ocupat teritoria, ze, prezdreobi, troibi, s-a ocupat teritoria, ze, rak, saunilie, s-a ocupat bisatuis, romlevic, s-a cartuelit, schorob, enda, s-a cartuelit, schorob, enda, tunda, s-a azerbaidjan, lebisatmi, romlevic, s-a cartuelit, schorob, s-a itken, mauzodeps, și da, da, zebulobis, romlevic, Hvars, Steba, ASET, agresivul, ganshaze, romanic, gagete. Gubasanikidze, șepase, bizgan, tavșe, uka, probușele, vehaș, apaso, gubasanikidze. Meore pront, srace, heba, esrat, kwaunda, pirda, pirimoco, de bebi, hoam, sunt dacă și rebit. Tumca, israt, Azerbaidjan, șehteba, da, izgadați hotile, bebi, rați, ho, mirebuli, ho, nemgoni, radical urat, ganshov de bač, ueni, ahlandelim, dgomareoba, i karsebul, uitare baze, is rom, ueni, vismendit, meore pront, izgahsnas, șehidebas, esho, ueni, armogigonia. Am sunt dacă și rebit, congratul, ganshadebi. Ketteboda, da, ეს ყველაფერი მიმართული იყო იმისკენ, რომ საქართველო, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა, ჩვენი ჯარისკაცები გამოყენებული ყოფილიყო რომელიღაცა ქვეყნის მიზნების განსახორციელებლად. Politicosii romelic tavs, ex-prezident Mihail Saakashvili's poziție bis, pirda pir ganhmovanebla, da identificireps ert-ert teliarhtan, somkhur azerbaidjanul conflicttan dakavshirebit isaubra Gubasanikidze, miichnebs rom egret tsodebulma meore frontis idiam azerbaidjanis shemtkhovashi gaamartla da sakartvelos amkhri bevri aks sasam. Adoba kurieris pirda pir etershi Shota Palavandishvili saubrobda. Ministrul მოქალაქეობის შეწყვეტის შემთხვევაში კანონის მიხედვით პრეზიდენტს აქვს 3 თვის ვადა ბრძანებულების გამოსაცემად, ამის შესახებ პრეზიდენტის ადმინისტრაციის განცხადებაში აღნიშნული. Ტექსტში წერია: საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მიზნით ვრცელდება არასწორი ინფორმაცია. განმარტავთ, ერთ შემთხვევაში პირი ითხოვს მოქალაქეობის მინიჭების შენარჩუნებას, ან მინიჭებას შენარჩუნებას, ან მოქალაქეობიდან გასვლას. ამ მოთხოვნაზე იუსტიციის სამინისტროს უარყოფითი დასკვნის პრეზიდენტისთვის წარდგენიდან 7 დღეში თვლება, რომ მოქალაქეს ეთქვა უარი პრეზიდენტი აქტს არ გამოსცემს. მეორე, ანუ მოქალაქეობის შეწყვეტის შემთხვევაში კანონის მიხედვით პრეზიდენტს აქვს 3 თვის ვადა ბრძანებულების გამოსაცემად, ნათქვამია განცხადებაში.
Tarob Zuaris mi-a xedat salom izurabishvili vizitebs ganagzobs prezidentis administratsiis informatsiit estonetis prezidentan shekhodis shemdeg dges salom izurabishvili latvis khalki lietuvis prezidentebs shekhteba martveli gundis shepatsebit zurabishvili ise ukhesha dargos konstitutsias misi aratanmimdeuli mokmedebebi ki damazianebeli ak qveqnis interesebistvis shepatseba kedeba opozitsiur spektshi sadats sakonstitutsio sasamartlos gadaqotlebas eubebian sakartvelos prezidentis inaghmdeg sakonstitutsio sarchelis arsebiti ganxilva 3 oktobris Minda s-a zgâdat pe scrisul că a avut cine bolu perioadă șase buni precedente. Iar de s-a simțit și suma glis săptăși. Națiunile obis practic armat gen lebis xarda jarit hotisne ba mai ești am urusit și sâmi gopro. Dacă adzli era greț vada buni clani. Așa vede cu un heida automatori socialor medis zotxele și națiunile obis obiectiv armat gen lebis cant xarda ba bisrud s-a simțit zile nacti urad tause eschmian. Sau me zura bisul zile marti bi surat shades leba mi vod cam uitnindat Pirobita Tumapa, poi Magalita, cele pe care am văzut de Tumandrom, ai Mihail Sakašvili, aș fi scalat, am văzut un impeachment, am văzut opta sa bolo, am și gata, am aștept, odsne bi spus sa Naționalul Muzrobis, fracția Monațile Obas Armiers. Megobrobo, meti uket, poela mea ore dres, am izgat să devam, mungo nu, era seriozul ea. Ahla mea ore ce am odgida, tkvarom, șeid leba, kahariam, hmamise samas, an, romelim e scoa partea, am tkvarom, da, cahude, tima, da, mi-a schit, hoda, este ma, kide, ga, gzel deba. Arar este ma, sa interes, da, tsuhvar, concretul, ia, da, mi-a nebirut, sa, ehmare bian, rusul partea, stemis actualizația și araris este ma, sa interes. Prezidenti tavis khmedebebit saerto jamshi rats gamodis ro isachvenebs rom chven ar vart sakhmtsipo chven ar mokmedebt konstitutsiis saputzvelze da kanonebis saputzvelze es ari misi damokidebuleba sakartvelos mimart es aris nishani matchoris chveni partnerebis mimart rom chvens kveqanashi ara konstitutsia aris mishvelovani an kanoni aramet tsalkeuli adamianis nebas urvelo da tu adamian chatulis Mas acus ragat supro ze miznebi videre sa constituția, ma șeule tavi suplat, dar vios constituția, ta amaze sagero tavitski moiconus. Aia mesiji troca chadis prezidentis cu acu canaši. Rasi piclepsis cu cana, rauart chuen, rat est cobile bagua, raunda aset cu cana, saertot, euro kaushishi kera, raimic aushishi saertot, saat, scoat civilizabuli cu cana biare. Namiton, tavi se arșive, imdena de arastoria, misikmedeba, lui cu care rasi sauvru, sa amas gadam scotin mișunul bat sara. Poate sa prezidenti gada bijeps, constituțias, Am შემდეგ უკვე რა თქმა უნდა შედეგიც და შინაარსის მისი ქმედებებისა არ იქნება ქართველი ხალხის სასარგებლო. Არ არის მისაღები, როდესაც საქართველოს პრეზიდენტი არღვევს კონსტიტუციას. Ეს ძალიან ცუდი მესიჯია. კონსტიტუციაში ძალიან ნათლად თეთრზე შავით წერია, რომ მან უნდა შეათანხმოს მთავრობასთან და მთავრობისგან უნდა მიიღოს ნებართვა. Თუ აქამდე ის ამას აკეთებდა და უთანხმდა მთავრობას მის წასვლა არტასპოსთან დაკავშირებით, დღეს რატო გახდა ეს ყველაფერი აბსურდი, ხო? ისმის ეს ნუ ეს უკვე ცხადია ეხა რა არის ამის მიზეზი. Ნახეთ ის მესიჯები, მისი ქმედებები, რასაც პრეზიდენტი ბოლო თვეების განმავლობაში აკეთებს პირდაპირ Radicalurii opoziției, triste sric, smicoba, rați, alianțubia, tu ți-ai smis iar ceva în ea? Rumineti Sulim Harda cere Sakartvelos Eurointegrației zgzaze, recurs Sakanon de Buise, Ahmasul Abeli Helicu, plebis Mhrida. Cu acum spada cere Shalova, apoi aș uschi de vet hodau de sura și acodrează Rumineti premier ministru. Chidor din Tauri Sakit Hedeze, Caubari, o să aibă Shawizua, dar regiunii sus a Trobarul, Sparlep și Sakartvelos Rumineten, ale timpului Nelovani proiect de Akavșix. Shalova, apoi aș uschi scans Hedeze, bitre Ruminul Mhare Sakartvelos Tauazups, Eurocavșitan, Kanon de Bubis implementației, proces și Dahmare Bagauțios, გამოცდილება ბაგაუზიარს. Ჩვენ ახლა რუმინეთს და თამარ ნუცუბიძეს ჩართავთ. Პირდაპირ ეთერში თამარ რა იგულისხმება რუმინულ მხარეს შემოთავაზებაში. Rumenul მხარის შემოთავაზება ევროკავშირის დირექტივებთან დასაახლოვებლად საქართველოს ქართულ მხარეს უფრო მეტი ოპერატიული ინფორმაცია გადასცეს და ასევე პრაქტიკული დახმარება გაუწიოს სწორედ ამ გზაზე იმისთვის რომ ქვეყანამ გაატაროს დემოკრატიული რეფორმები რათა მალე დაუახლოვდეს ევროკავშირს ასევე რუმინეთი არ არის შენგენის ზონის ქვეყანა ეს ქვეყანა ელოდება ევროკავშირის საბჭოსგან
გადაწყვეტილებას და რა თქმა უნდა ეს პრაქტიკაც რუმინეთის საქართველოსთვის საკმაოდ საინტერესო არის. Სწორედ ამ საკითხებზე იყო დახურულ კარს მიღმა საუბარი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარესა და ქვეყნის პრემიერ-მინისტრს შორის, თუმცა რა თქმა უნდა მთავარი თემა ამ ოფიციალური ვიზიტის ყველა შეხვედრაზე რა თქმა არის საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაცია ის მოლოდინი რაც ქვეყანას გააჩნია ახლა ევრო კომისიის ანგარიშის და შემდეგ უკვე წლის ბოლოს ევროკავშირის გადაწყვეტილება კანდიდატობის სტატუსთან დაკავშირებით ასევე საუბარი შეეხებოდა უსაფრთხოების საკითხებს რადგანაც საქართველო რუმინეთთან ერთად შავი ზღვის აკვატორიის ქვეყანა არის და ერთგვარი გზამნილივით იყო რომ შავი ზღვა უნდა იყოს ხიდი და არა საზღვარი არაერთი პროექტი აკავშირებს ჩვენს ქვეყანას რუმინეთთან მათ შორის შავი ზღვის წყალქვეშა კაბელი რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია არამხოლოდ ევროკავშირისთვის არამედ საქართველოსთვის და რაც საქართველოს როლს ბევრად უფრო ზრდის და საქართველო გამოდის როგორც დამაკავშირებელი ხიდი ევროპასა და აზიას შორის. მივიღეთ სრული მხარდაჭერა კანდიდატურის სტატუსის მინიჭების საკითხში, მათ შორის ხაზი გაისვა რუმინეთი ყოველთვის მხარს უჭერდა, მათ შორის შარშან ივნისშიც რომ საქართველოს მინიჭებოდა კანდიდატის სტატუსი, ასევე ხაზი გაისვა რომ მნიშვნელოვანი არის რომ ასოცირებული ტრიო შენარჩუნებული იქნას და იქ სადაც იქნება უკრაინა და მოლდოვა დეკემბერში, იქ უნდა იყოს საქართველოც. ხაზი გაისვა რომ სტრატეგიული პარტნიორობა სწორედ ასეთ მომენტებში იწრთობა, როდესაც სწორედ პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების დროს მხარდაჭერა არის საჭირო და ის სტრატეგიული პარტნიორობა, რომელიც 2022 წლის შემოდგომაზე გაფორმდა ჩვენ ქვეყნებს შორის, ამ სტრატეგიული პარტნიორობის სულისკვეთებით იქნება სრული მხარდაჭერა რუმინეთისა ჩვენი კანდიდატო ჩვენთვის კანდიდატის სტატუსის მონიჭების საფქვეში. Ნელოვანი შეხვედრა ქონდა რუმინეთის პრემიერ-მინისტრთან, ფაქტობრივად მან გაიმეორა ქვეყნის პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოსათვის რუმინეთი არის ერთ-ერთი ის ძლიერი მხარდამჭერი ქვეყანა, რომელიც ცდილობს, რომ საქართველო მიიღოს ევროკავშირის წევრობის სტატუსი. დაფიქსირდა რუმინეთის მხარდაჭერა საქართველოს ევროპული ინტეგრაციის გზაზე და აგრეთვე ორმხრივ ურთიერთობებში კიდევ უფრო მეტად გაღრმავება და შავი ზღვა უნდა გამოყენებულიყოს როგორც ხიდი და როგორც საზღვარი და შესაბამისად ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებაც კიდევ უფრო მეტად ხელშეუწყობს ორი ქვეყნის ურთიერთობის დაახლოებას. Ცოტა ხანში კი სენატის შენობაში აქ უკვე გამართება ქართული დელეგაციის წარმომადგენლების შეხვედრა ადგილობრივ ექსპერტებთან, სადაც საუბარი უფრო ფართო სპექტრის წარიმართება, რა თქმა უნდა, იქნება განხილული საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაცია, გარდა ამისა კანდიდატობის სტატუსთან დაკავშირებული მოლოდინები, შავი ზღვის უსაფრთხოების კონცეფცია და უსაფრთხოების ის ვითარება, რაც დღეს არის რეგიონში. მადლობა, ეს იყო თამარ ნოცობიძე. Brusselში სამუშაო ვიზიტის პარლებში ევროკომისიაში შეხვედრებს მართავს საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი. მთავარი თემა ევროკომისიის 12 რეკომენდაციის შესრულება. ილია დარჩეშიმა ევროკავშირის წარმომადგენლებს მიეწოდა ინფორმაცია იმ პრიორიტეტების შესრულების შესახებ, რაც განისაზღვრა ჟოზე ბორელი საქართველოში ვიზიტის დროს. ევროკავშირის გაფართოების დირექტორატში დადებითი შეფასება მისცა საქართველოს მიერ გადადგმულ აბიჯებს და შეთანხმდნენ შემდგომ მჭიდრორ კოორდინაციაზე. ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესს დაეთმო საუბარი ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტთან. ევროკომისართან ღირებულებებისა და გამჭვირვალობის საკითხებში ვერა იოროვასთან და ევროკომისართან შინაგან საქმეთა საკითხებში ილვა იოჰანსონთან, სადაც მაღალი შეფასება მიეცა ევროკავშირის და საქართველოს თანამშრომლობას სამართალდამცავ სფეროებში. ილია დარჩეშვილი ასევე შეხვდება ევროკომისრებს გაფართოების საკითხებში, გაფართოების და სამეზობლო პოლიტიკის და ენერგეტიკის საკითხებში. შეხვედრების მთავარ თემას წარმოადგენს 12 პრიორიტეტის იმპლემენტაცია. მოგეხსენებათ, რომ ბოლო პერიოდში არაერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაიდგა, შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანი იქნება აღნიშნული ინფორმაციის ევროპელი კოლეგებისთვის კიდევ ერთხელ მიწოდება და მათი შეფასებების მოსმენა. ევროკავშირის წევრ ქვეყნების ელჩებთან კი საუბარი გარდა იმ 12 პრიორიტეტის იმპლემენტაციისა საუბარი შეეხება საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობების დღესასწაულში არსებულ ყველა თემას, მათ შორის უსაფრთხოების თემატიკას.
Kakharias partiam pozitsia shetsvala da shobis sagamudzebo komisiis sheknas parlamentshi mkhars da uchers. Komisiis shekna dghis tsesrikshi natsionaluroba mudzraobam da levom daaqenis, tumtsa am initsiativas partia sakartvelostvis are mkhroboda. Dghis ki Kakharias anagundelebma gantskhadeba gaaketis da tkves rom partia sakartvelostvis saparlamento gundi am protsesshi ar gakhdeba barieri. Martvel gundshi echoba rom shesadzloa partia sakartvelostvis gadaqotseleba sva opozitsiuri partiebis zetsolis shedegi ikos. Mariam Kopaleishvili a kurieris eterši, Mariam, ratom shetsvala gadaqotseleba Kakharias partiam, ras ambobe mulči. Ჩვენ გვახსოვს Kakharias გუნდის თავდაპირველი პოზიცია საგამოძიებო კომისიის შექმნასთან დაკავშირებით. გიორგი Kakharias გუნდში ამბობდნენ, რომ დაუშვებელი იყო კომისიის საკითხის დაყენებას დღის წესრიგში, მაშინ როდესაც შოუში ჯერ კიდევ მიმდინარეობდა სამუშაოები, სამაშველო სამუშაოები, თუმცა დღეს პარტიამ სპეციალურ ბრიფინგზე გადაწყვეტილება შეცვალა და ცნობილი გახდა, რომ ისინი ახლა კომისიის შექმნას დაუჭერენ მხარს. ამ გადაწყვეტილების შეცვლას კი ისინი იმით ხსნიან, რომ მათ არ სურთ საერთო ოპოზიციური პროცესი დააბრკოლონ. Ამბობენ იმასაც, რომ ისინი განხილვებში არ ჩაერთვებიან, თუმცა მათთვის, როგორც აღმოჩნდა, ჯერ კიდევ რჩება კითხვები, პასუხგაუცემელი, რომელზე პასუხიც მაგალითად გასულ კვირას ვერ მოისმინეს ვახტანგ გომელაურისგან ინტერპელაციის პროცესზე. Ამ შეცვლილ გადაწყვეტილებას იწონებენ თავდაპირველი ინიციატორები საკითხის. ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ ეს საპარლამენტო ბერკეტი ერთადერთი სწორი საშუალება ახლა იმისთვის, რომ რეალურად საზოგადოებამაც გაიგოს სინამდვილეში რა მოხდა შოვში. Oțuiebasa da dați mozdraubas pirobepși. Mași rodesat, ეს ორი დესტრუქციული ძალა, ამ tragediis, ერთმანეთის დასაზიანებლად და პოლიტიკური დივიდენდების მისაღებად, გამოყენება ცდილობს საგამოძიებო კომისია, ვერ იქნება ეფექტიანი მექანიზმი ჭეშმარიტების დასადგენად. Თუმცა, მიუხედავად ამისა, ჩვენი საპარლამენტო გუნდი არ გახდება ბარიერი და კომისიის შექმნას ჩვენ ხარს დაუჭირთ. Magram, acre harzgasmit, vațhate trop. Comisii șefni șeptheuași, ceni gundi, comisii semrebi arbitnit. Da, misakmianovași holot, sa experto, adamianuri resursebit, ansua, formit mibiret, monacileovas. Mi-e salmebit, Kakharias politicul ricgupis am pozițias. Tkven qualam nakhet tsinakvirashi ministri romelis iqo dabarebuli interpelatsiit da misma pasukhebma shekitkhvebze romelis aris shous tragediasan dakavshirebit datova kide upro meti bundovaneba vidre shemoitana sitskhade davekhmarebit natsionmozdraobas ratomats ra gaaketan komissia ertedeti rom interpelatsiis shemdeg mai chemirchevo ikneba uke sad moemzadon tu aiset ubraolo politicul în clauba și cate iqo am imas vas interpelatsiis dros iqo ministri rotsa shinegan sakmeda ministri iqo მე მგონი უბრალოდ პოლიტიკური მარსი იქნება ნაციონალურობის და ზოგადად ყველა დაზიანდებით. ისინი მიიჩნევენ, რომ საკმარისი კომპეტენცია აქვთ რაც რაღაც გამოიძიონ. Ყველა ხო ყველაფერი სპეციალისტი ვერ იქნება. ჩვენ აღვნიშნოთ ხა იმის რაღაც ცნობას, რომ რაღაც გეოლოგიური საკითხები გამოიძიოთ და თან ვიღაცას რაღაც ბრალი დავაკისროთ. ნაციონალურობა მიიჩნევს, რომ ამის კომპეტენცია გააჩნიათ და რატომაც არა სადონ. Შეცვლილი გადაწყვეტილება, რომ შესაძლოა პოლიტიკური ზეწოლის შედეგი იყოს, ამას ამტკიცებენ სწორედ მართველ გუნდში. ქართულ ოცნებაში განმარტავენ, რომ ნათლად გამოჩნდა რა არის ოპოზიციის რეალური მოტივაცია. Სწორედ გასულ კვირას შინაგან საქმეთა მინისტრის ინტერპელაციაზე, სადაც ვახტანგ გომელაურმა ამომწურავად ისაუბრა რეალურად რა მოხდა შოუში და ქართული ოცნების წევრების მტკიცებით ყველა კითხვას ახლა პასუხი გაცემული აქვს. Მე პირადად მეჩვენება, რომ ეს არის ოპოზიციის სხვა ნაწილისგან ბულინგის რეზულტატი, იმიტომ რომ სხვაგვარად უბრალოდ აუხსნელია ეს პოზიციის ტრანსფორმირება, მით უმეტეს რომ ინარჩუნებენ პოზიციას, რომ თვლიან, რომ ეს არ არის სწორი, მაგრამ მაინც აკეთებენ. Და საერთოდ თუ მეტად მოვერიდებით ქართულ პოლიტიკაში ისეთ გადაწყვეტილებების მიღებას, ყველაზე მაქვს ლაპარაკი, ამ შემთხვევაში ოღონდ ოპოზიციის გასაგონად ვიტყვი, გადაწყვეტილებებისა, რომელიც მიიჩნევენ თვითონვე, რომ უსწორია, მაგრამ მაინც დგამენ ასეთ ნაბიჯებს, რასაკვირველია, ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ ქვეყნის აკეთილდღეობა. ამიტომ რასაკვირველია, რომ უბრალოდ მარტო იმიტომ, რომ ვიღაცას ამონათებს, ვიღაცას რაღაცით ემუქრება, ვიღაცას კონფლიქტი არ უნდა, ამის გამო მხარი დაუჭირო უსწორო გადაწყვეტილებას, რომელსაც ზიანის მოტანის მეტი რეალურად არის გაკეთება არ შეუძლია, რასაკვირველია, რომ ეს არ არის სწორი დამოკიდებულება. Საგამოძიებო კომისიის შექმნას დეპუტატთა 50 ხმის რაოდენობა სჭირდება და იმ შემთხვევაში, თუ საჭირო ხმების რაოდენობა მოგროვდება, საკითხთან დაკავშირებით განხილვები პარლამენტში გაგრძელდება.
Adloba ești cu Mariam Copaleșului, parlamentul din Saubrovda. Chmauri de situare de aperisire a băiecot drez lanț cu tis municipalitate sacre bulos xdomaze. Dar za bulaba deputate fșoris naționaluri mazrabi sau rășeket xobis măcarom al stechișe de gepsahar. Opoziții sau riat xade bdarom meris pasuha bitu mago pilodarce. Lanț cu tis mer maste kis maștab sa da chatare bu samușe obze detal de bi saubra. Misi gan xade bit arcerti ojochi ar dar ce basat xoris zisgarice. Cine sari manusem bit lanț cu tis municipalitate uras odzet hot hot mete ojochi da gan sahpes tunțai slitpeșe sa fuagaiza. Cadgan am drum de geologie din ușa, pentru că am ajuns unde am tăbăvoit, dar sunt mai იქნება, ხვალ იქნება, ზეგ იქნება, კორპუსაუში ეს არ არის პასუხი. Ეს იმ მოსახლეობას არ აინტერესებს, დარაკმაყოფილებს. Მოდის ზამთარი, კაცი ზამთარი, ისინი მოწყვეტილი არიან მის ადგილსამყოფეს და ჭირდებათ კონკრეტული პასუხები. ზარალის დათვლის შემდეგ აბსოლუტურად ყველა ის ლოკაცია, ყველა ის დაზიანება, რომელიც არის მუნიციპალიტეტში იქნება არ მოქმედი, რა შეეხება ყველა იმ ადამიანს, ყველა იმ სახლებს, რომელიც გეოლოგიურად არამყარ ადგილზეა და გეოლოგების კუთხით იქნება გასახლების სიტუაციაში ჯერჯერობით არც ეძე არ გვაქვს ოფიციალური დასკვნა. იმიტომ რომ არ დასრულებულა გეოლოგები მუშაობენ, იმიტომ რომ სამუშაოები მასშტაბურია. შემოწმებულია 506 ოჯახი და ვიზუალური თვალსაზრისით პირველ ეტაპზე 235 უწერია გასახლები. მაგრამ დასკვნა არც ეძე არ გაკეთებულა, მუშაობა გაგრძელდება. 35 ოჯახს საცხოვრებელი ფართები საკუთრებაში გადაეცა. საუბარია იმ ადამიანებზე, რომლებიც ვარკეთილის დასახლებაში ავარიულ კორპუსებში მრავალი წელი ცხოვრობდნენ. Ადგილობრივებს ბინის გასაღების აზრი მოვითარებაში დედაქალაქის მერმა კახა კალაძემ დღეს თავად გადასცა. მათი ოფიციალური მისამართი დღეიდან მაჭავარიანის 5 ნომერი იქნება. ბინებთან ერთად ოჯახებს მუნიციპალიტეტისგან სარემონტო სამუშაოებისთვის საჭირო თანხაც გადაეცემა, რომელიც ბიუჯეტიდან უკვე გამოყოფილია. 10000-მდე ავარიული შენობა ნაგებობა გვაქვს, რომელსაც ხადია სხვადასხვა კატეგორიის ავარიულობა აქვს მინიჭებული და დედაქალაქის მერიამ წარმოადგინა პროგრამა, რომლის საშუალებითაც ჩვენ ეტაპობრივად შევძლებთ ამ კორპუსების ჩანაცვლებას ახალი თანამედროვე საცხოვრებელი ფართებით. Ჩვენ 2017 წელს დავპირდით მოსახლეობას, რომ დავიწყებდით აღნიშნული პროგრამის განხორციელებას. დაახლოებით 152 ბინა არის თეთრი კარკასის მდგომარეობით. დღეს ავარიულ კორპუსებში მცხოვრებ 35 ოჯახს გადაეცემა საცხოვრებელი ფართები. ბინებთან ერთად მუნიციპალიტეტისგან მათ გადაეცემათ სარემონტო სამუშაოებისთვის საჭირო თანხა, რომელიც ბიუჯეტიდან უკვე გამოყოფილია. რაც შეეხება დარჩენილ 107 ბინას, მათ ასევე ვარკეთილის ტერიტორიაზე ავარიულ კორპუსებში ცხოვრებლებს გადავსცემთ. ასევე წარმატებით მიმდინარეობს უსახლკაროების ფართებით დაკმაყოფილების პროცესი. ჩვენ გვინდა, რომ თბილისში არც ერთი უსახლკარო სტატუსის მქონე ადამიანი არ უკავდეს. ყველა ოჯახი უნდა იყოს დაკმაყოფილებული საცხოვრებელი ფართით და რა თქმა უნდა ამას აუცილებლად გავაკეთებთ. გარდა ამისა მიმდინარეობს კოოპერატიული ბინამშენებლობებით დაზარალებულთა პრობლემების მოგვარება. Თვალნათელია, ასე ვთქვათ, სხვაობა ძველ საბჭოურ შენობებსა და ახალაშენებულ კორპუსებს შორის და მე შემიძლია ვთქვა, რომ მთელი ჩვენი გუნდი, მთელი არქი სიამაყით ივსება, როცა მსგავსი ტიპის პროექტს ვაბარებთ და ჩვენ არქელებს გადავცემთ. მერიას დიდი მადლობა, რომ ეს პროგრამა განახორციელა, მოგცა შესაძლებლობა, რომ აგვეშენებინა ესეთი უბანი. Კურიერ სამსაათზე რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით. უკრაინაში საბრძოლო მოქმედებები გრძელდება. აფეთქებების ხმა ისმოდა კრივირიში. სამამდე გაიზარდა დაღუპულთა რაოდენობა ხერსონის ოლქზე იერიშის შედეგად, არიან დაშავებულებიც. ოდესაში თავდასხმის შედეგად ქალაქის ისტორიულ ცენტრში 9 შენობა დაზიანდა, მათ შორის ნაგებობა, რომელიც იუნესკო მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლთა სიაში შეიყვანა. 20-ჯერ დაიბომბა სუმის ოლქის 8 სასაზღვრო დასახლება.
რუსეთი ცდილობს გაეროს ადამიანის უფლებათა საბჭოს კვლავ შეუერთდეს, რადგან ის გასული წლის აპრილში უკრაინაში შეჭრის გამო გააძევეს ინფორმაციას BBC აღწერს. გამოცემის ცნობით, რუსი დიპლომატები ცდილობენ თავიანთი ქვეყანა ხელახლა ერთიან საბჭოში ახალი 3 წლის ვადით. BBC იმ დოკუმენტის ასლი მოიპოვა, სადაც რუსეთი გაეროს წევრის მხარდაჭერას თხოვს მომავალ თვეში დანიშნულ კენჭის ხაზში. გარდა ამისა, რუსეთმა პირობა ცდადო, რომ ადამიანის უფლებების საკითხებზე ადეკვატურ გადაწყვეტილებებს გამონახავს. 20 ადამიანი დაიღუპა ყარაბაღში ბენზინგასამართი სადგურის აფეთქებისას. დაშავებულთა რიცხვი 300 საჭარბებს. რამდენიმე ათეულის მდგომარეობა კრიტიკულია. შემთხვევა მაშინ მოხდა, როდესაც მოსახლეობა საწვავის რიგში იდგა. მიზეზი ჯერჯერობით უცნობია. ათასობით ეთნიკურად სომეხი მთიანი ყარაბაღიდან სომხეთში გადასვლას ცდილობს. ამის ფონზე აზერბაიჯანის პრეზიდენტმა თურქეთის ლიდერთან შეხვედრისას განაცხადა, რომ ბაქო ყველა უსაფრთხოებას უზრუნველყოფს, რომ ყარაბაღში მცხოვრები ყველა ადამიანი აზერბაიჯანის მოქალაქეა განირჩევლად მათი ეროვნების. დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტი ულტრაბემარჯვენე ჯგუფების ანტიგენდერულ რიტორიკაზე დაკვირვების შედეგებს აჯამებს. დღეს პროექტის ფინალური ანგარიშის პრეზენტაცია გაიმართა. პრეზენტაციაზე წარმოდგენილი იყო ონლაინ და სოციალურ მედიაში ულტრაბემარჯვენე ჯგუფების ჰომოფობიური და სიძულვილის ენის შემცველი გზავნილების ანალიზი. დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტმა 2023 წლის აპრილ-აგვისტოში ჩართული სოციალურ ქსელებში და ონლაინ მედიაში ანტიგენდერული, ანტიფემინისტური შინაარსის 210 შემთხვევა გაანალიზა. Garishi მოიცავს ხუთთვიან კვლევის პერიოდს. Ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენაკურდებოდით ულტრამემარჯვენე ძალადობრივი ჯგუფების გვერდებს სხვადასხვა სოციალურ და ონლაინ მედია პლატფორმებზე და შესაბამისად მისი მიგნებები და რეკომენდაციები აერთიანებს მასალას, როგორც Telegram დახურულ Telegram ჯგუფებში, ასევე Facebook-ი, Instagram-ი და სხვა სოციალური ქსელებში. დაახლოებით 250 შემთხვევა გავაანალიზეთ სოციალურ ქსელებში და ონლაინ მედიაში. ჩვენ ვაკვირდებით ულტრამემარჯვენე ჯგუფების და მათი ლიდერების საქმიანობას. ეს ულტრამემარჯვენე ჯგუფები არიან ცალსახად პრორუსული ჯგუფები. საია კარვის გაშლის გამო პირის ადმინისტრაციულ სამართალ დამრღვევად ცნობას ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში ასაჩირებს. საჩილ საფუძვლად დაედო 14 სექტემბერს პროტესტის გამოხატვისას დაკავებული და ადმინისტრაციულ სამართალ დამრღვევად ცნობილი ზურაბ ქარჩავას საქმე. მისი სახელით ორგანიზაციამ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს მიმართა. ამ თემაზე დღეს ორგანიზაციაში განცხადება გაკეთდა. ჩვენ დავობთ ადამიანის ერთ-ერთ პირის სახელით, რომელიც შარშან გახდა და ადმინისტრაციული წესით დაკავებული და მის მიმართ დაირღვა კონსტიტუციით გარანტირებული უფლებები. ჩვენ ამ პირის საქმეზე ვიდავეთ როგორც პირველი ინსტანციის სასამართლოში, ასევე სააპელაციო სასამართლოში, თუმცა ეროვნულ დონეზე შედეგს ვერ მივაღწიეთ, ამიტომ დღის წესრიგში დადგა საქმის ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში გაგზავნა. პირველად ევროპის ჩემპიონატი ქართულ ჭიდაობაში, ჩემპიონატი აბსოლუტურ წონაში, სალონიკში, ძველ ბერძნულ ამფითეატრში გაიმართა. მასში მონაწილეობას 25-ზე მეტი ქვეყნის ფალავანი იღებდა. ოქროს მედალს ომის ბუღაძე დაეუფლა. ვერცხლის მედლის მფლობელი საბა ინანეიშვილი გახდა, ხოლო ბრინჯაო ლევან მატიაშვილს ერგო. პროექტის კულტურული ნაწილის დაფინანსებისთვის კულტურის სამინისტრომ 350,000 ლარი გამოყო. ჩემპიონატი საზეიმო გახსნის ღონისძიებაში ქართველი მუსიკოსები მონაწილეობდნენ, ასევე გაიმართა ხრიდოლის სამი. პირველად საქართველოს ისტორიაში ჩატარდა ევროპის ჩემპიონატი ქართულ ჭიდაობაში. უნდა აღვნიშნოს, რომ ჩვენთვის ქართველებისთვის საერთო ჭიდაობას უდიდესი მნიშვნელობა აქვს. და ჩვენი ქართული ჭიდაობის საერთაშორისო ფედერაციის მთავარი ამოცანა გავანვითაროთ ქართული ჭიდაობა მსოფლიო ასპარესზე. ამისთვის მომავალ წელს ჩვენ გეგმავთ მსოფლიო ჩემპიონატის ჩატარებას და ევროპის ჩემპიონატის ჩატარებას. ეს არნიშნავენ რესასაბული იყო და ისებოდა ემიგრაციის ძალიან დიდი ნაწილი და ბედნიერი ვარ მე რომ მე მომიწია გენერალური კონსულის თანამდებობის პირობებში ორგანიზება ასეთი დიდი დღესასწაულის. მადლობას უხდი ყველას მომზანებისთვის, ორგანიზატორებს, ქალაქ თბილისის მერიას, კულტურის სამინისტროს, ქალაქ თესალონიკის მერიას. მე დიდი მადლობა მინდა გადავაყალიბო როგორც ჩემს ბერძენ კოლეგებს, ასევე საერთაშორისო ფედერაციას და ყველა იმ ადამიანს, ვისაც პატრონული მიუძღვის. ეს იყო ბობო ინფორმაცია კურიერი პირდაპირ ეთერში 5 საათზე დაბრუნდება. დროებით.